გამოიცანი ვინ ხარ, დაიწყე კითხვების დასმა. ადამიანი ვარ? ადამიანი ხარ. კარგად მიდიხარ, კარგად. სულიერი არსება ვარ? კი. პატარა ვარ ასაკით? ჩემთვის პატარა არ ხარ. კაცი ვარ? არა, რას ამბობ? რა კაცი? მოხუცი ვარ? არა. ცნობილი ადამიანი ვარ? ომე, უფ, ძალიან. ძალიან. ძალიან ცნობილი ხარ. ყველა გიცნობს. მამაკაცი ვარ? მამაკაცი კი არა, ეს ვაჟკაცი ხარ. ნამდვილი, ქართველი. კაი. საქართველოში ვარ ცნობილი? აბა რა, საქართველოში ხარ ცნობილი თუ ხარ, გიორგი? აი ქუჩაში რო ძაღლი გაივლის, რომელიც არც კი გინახავს, ისიც კი გიცნობს. წარმოიდგინე, იმდენად ცნობილი ხარ. აუ რაღაცა მაიმუნობას დამაწევ, მანდან მოხატავ. სუქანი ვარ? არა, რა თქმა უნდა, ქრისტე. ანუ გამხდარი ვარ. გამხდარი კი არა, ყველაზე ცოტა მწერწეტა ხარ დედამიწის ზურგზე. იუთუბერი ვარ? კი, იუთუბერიც. მე ცნობილი ვარ. ცნობილი ვარ. ლოგიკურია რომ ცნობილი ხარ, ქრისტე. 100 000-ზე მეტი გამომწერი მყავს? კი. გიორგი თან ქალი თან 100 000-ზე მეტი. 100 000-ზე ზევით ქალი ქართველი იუთუბერი მე არ ვიცი, ქრისტე. იცი. მე ტიქტოკერი ვარ. კი. ბევრი გამომწერი მყავს? უსაზღვროდ. უსაზღვროდ. ჩემი კონტენტი საბავშოა? არა. სახალისო კონტენტი მაქვს ტიკტოკზე? კი. აუ აზრზე არა ვარ ქრისტე, აი. მეც ვერ ვხვდები ვინ უბრალოდ აზრზე არა ვარ ვინ შეიძლება იყოს. ქალი იუთუბერი? ხო. აი მე ერთი ვიცი მარტო ვისაც 100 000-ზე მეტი და ეგეც შენ ხარ ქრისტე. მეტი არავინ არ ვიცი. თვალებს შემოხედე. შენი თავი დამაწერე გოგო? არა, ბიჭო. შენი თა ქრისტი მაწერია? არა. ქრისტი. არა. ქრისტი მაწერია რა, არა. აუ კარგი გიორგი რა. ხო თვალებში ჩახედვა და სიმართლის გაგება ეგრე არ შეიძლება.